მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს ჩვენ მოგვქსოვთ აი ამ ორნამენტს. ნახეთ რა ლამაზია. ამ ორნამენტით შეგიძლიათ მოგვქსოვოთ კარდიგანი, ჟაკეტი, პულოვერები. ულამაზესი ნაქსოვია. ნაქსოვს ქვია დალაგებული ფოთლები. ერთმანეთზე დალაგებული ფოთლები, სწორად. ნახეთ მართლაც, თითქოს ერთმანეთზეა დალაგებული ფოთლები. ეს ნაქსოვი მიეკუთვნება აჟურულ ქსოვას. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ რთულია ამის მოქსოვა. სანამ დაიმახსოვრეთ, ესე იგი, აუცილებლად უნდა მოგვქსოვოთ სქემის მიხედვით. აუცილებლად. მაგრამ შეიძლება თვალი თვალზე აღარ დაჯდეს, როგორც სადაც საჭიროა და მთლიანად აირება. და აღარ გამოვა ესეთი ფორმები. ეს ნაქსოვი კიდევ არის მნიშვნელოვანი იმით, რომ ორივე მხარეს ხდება ფლების გადაადგილება. ანუ რა მაქვს ხედულობაში? ზოგჯერ მარტო წაღმა მხარეს ვანაცვლებთ ხოლმე ფლებს, უმატებთ, ვაკლებთ და უკანა მხარეს კი მარტო უკუღმა ფლებით ვქსოვთ. მაგრამ ამ შემთხვევაში წაღმა მხრიდანაც და უკანა მხრიდანაც ვახდენთ ფლების გადაადგილებას, ფლების ერთად ამოყვანას და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს გაჩვენებთ ქსოვის პროცესში. ნაქსოვი შედგება 17 თვალისაგან. 17 თვალისაგან და ეხლა ვეკითხეთ რამდენი რიგისგან. ასე რომ შევუდგეთ ქსოვას. საქსოვ ჩხირებზე ავკრიფავთ, ესე იგი 17 თვალს პლუს 2 თვალი, 2 განაპირა თვალი. ესე იგი ჩემ შემთხვევაში მე ვქსოვ ახლა. ეს არის 3 ზომა ჩხირები და აი ესეთი სისქის ძაფი მაქვს. ახლავე. ხო. აი ესეთი სისქის ძაფი მაქვს. ავკრიფოთ 19 თვალი. ავკრიფეთ 19 თვალი. პირველი რიგი. ქსოვ 2 უკუღმა. 13 წაღმა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 და 13. 2 უკუღმა. 1-ზე ხედავთ სქემას. მე ამ სქემის მიხედვით ვქსოვ. თქვენც ამ სქემის მიხედვით მოგვქსოვთ. მეორე რიგი. სქემაზე როგორც ხედავთ, პირველი რიგი, აი ერთიანი რომ არის მონიშნული, ის უფრო მუქად ჩანს, ვიდრე მეორე რიგის ორიანი. ანუ მეორე რიგი უნდა დავიწყოთ საპირისპირო მხრიდან, ანუ მარცხენა მხრიდან. ესე იგი, მარცხენა მხრიდან ჩვენ ვიწყებთ ასე: 2 წაღმა, 2 წაღმა, 13 უკუღმა. 1 2 3 4 5 6 7
9 10 11 12 13 2 წაღმა 2 რიგიც მოგვსოვეთ. მესამე რიგი. მესამე რიგს ვსოვთ მარჯვენა მხრიდან. სქემის მარჯვენა მხრიდან. პირველ თვალს გადავიტანთ. 2 უკუმა. 2 უკუმა. 10 წაღმა. 1 2 3 4 5 6 7 მოვხსოვე 10 წაღმა. შემდეგ 2 წაღმა ერთად, 2 წაღმა ერთად. მოვხსოვთ ასე, მარჯვნივ უნდა იყოს გადახრილი ეს 2 წაღმა თვალი. ასე მოვიქცევით ჩვენ ახლა. მარჯვენა მხარეს რომ გადავხაროთ, ესე იგი შევადრიალე 2-ვე თვალი და ვხსოვ ასე წინა კედლიდან. და როგორც ხედავთ, გადაიხარა მარცხნიდან მარჯვნივ. შემდეგ ნამატი წაღმა. 2 უკუღმა და ბოლო თვალი უკუღმათ მოგვსოვთ. მეოთხე რიგი. მეოთხე რიგს ვქსოვთ. მეოთხე რიგი არის უკუღმა მხარე და ვქსოვთ ასე იგი მარცხენა სქემის მარცხენა მხრიდან. 2 წაღმა ნამატი 2 უკუღმა. ეხლა ნახეთ და აგვერდით. 2 უკუღმა თვალს ვსოვთ უკანა კედლიდან, რაც საკმაოდ რთულია მათთვის. რთული იქნება მათთვის, ვინც არ არის გაწაფული ქსოვაში. ანუ ნახეთ ეხლა რა ხდება. აი მიყურეთ. უკანა მხრიდან. ერთ თვალს კი არ ვიყვან, არამედ 2 თვალს, 2 უკუღმა თვალს. და აი ეს საფი უნდა გავიტანო უკან. აი ესე. გავიტანე. ხედავთ? შემდეგ ვსოვ 9 უკუღმა თვალს. 1 2 3 4 5 6 7 8 9 2 წაღმა თვალი. და ბოლო თვალი მოგვსოვოთ უკუღმათ. ესეც მეოთხე რიგი. შემდეგ მეხუთე რიგი. პირველ თვალს გადავიტან, რა თქმა უნდა. 2 უკუღმა. 2 უკუღმა და შემდეგ უწევს 8 წაღმა თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8. 2 წაღმა თვალი ერთად უნდა მოვხსოვოთ, გადავხაროთ მარცხნიდან მარჯვნივ. შევადრიალოთ ჯერ ეს თვლები, ესე და აი ეხლა ვხსოვ წინა კედლიდან. მარცხნიდან მარჯვნიდან, აი მარცხნიდან მარჯვნივ არის გადახრილი, ხედავთ? შემდეგ 1 წაღმა თვალი, ნამატი, 2 წაღმა თვალი და 2 უკუღმა. 1 2 და განაპირა თვალი უკუღმათ მოგვსოვთ. აი ესე. შემდეგ მეექვსე რიგი. მეექვსე რიგი ეს არის უკუღმა მხარე და ვქსოვთ სქემის მარცხენა მხრიდან. 2 წაღმა. 1 უკუღმა, ნამატი, 3 უკუღმა, 1 2 3 2 უკუღმა თვალი უნდა მოვხსოვოთ უკანა კედლიდან. აი ნახეთ. უკანა კედლიდან 2 უკუღმა თვალი. აი ესე. და აი ეს ზაფი უნდა გავიტანო. იქით. აი გავიტანე. ესე. შემდეგ უნდა მოვხსოვოთ 7 უკუღმა თვალი. 1 2 3 4 5 6 და 7. 2 წაღმა. 1 2 და ბოლო თვალი უკუღმათ.
შემდეგ მეშვიდე რიგი. ორი უკუმა. ექვსი წაღმა. 1 2 3 4 5 6 ორი წაღმა თვალი ერთად, ისე რომ მარცხნიდან მარჯვნივ იყოს გადახრილი, ამისათვის როგორც წესი, როგორც ვიცით უკვე, ესენი უნდა შევატრიალოთ. და უნდა მოვხსოვოთ წინა კედლიდან, აი ესე. ორი წაღმა, 1 2 1 ნამატი. 3 წაღმა, 1 2 3 2 უკუმა, 1 2 და ბოლო. ესე. მერვე რიგი. მერვე რიგი. მერვე რიგი არის უკუღმა მხარე და ვხსოვთ სქემის მარცხენა მხრიდან. ორი წაღმა. ორი უკუღმა. ნამატი. 4 უკუღმა. 1 2 3 4 ორ უკუღმა თვალს მოვხსოვთ უკანა კედლიდან. შემდეგ 5 უკუღმა თვალი. 1 2 3 4 5 ორი წაღმა თვალი, 1 2 და განაპირა თვალი უკუღმათ მოვხსოვოთ. ეხლა მეცხრე რიგი. მეცხრე რიგი, ეს არის წაღმა მხარე, ვხსოვთ ასე. ორი უკუღმა. 4 წაღმა თვალი, 1 2 3 4 ორი წაღმა თვალი ერთად მარჯვნივ გადავხაროთ და ერთად მოვხსოვოთ. ორი წაღმა თვალი ერთად ესე. 3 წაღმა თვალი 1 2 3 ნამატი. 4 წაღმა 1 2 3 4 ორი უკუღმა 1 2 და ეს ბოლო თვალი, რა ქვია, უკუღმა უნდა მოიქსოვოს. შემდეგ მეათე რიგი. მეათე რიგი. მეათე რიგი არის უკანა მხარე, უკუღმა მხარე და ვხსოვთ სქემის მარცხენა მხრიდან. ორი წაღმა. 3 უკუღმა, 1 2 3 ნამატი. 5 უკუღმა. 1 2 3 4 და 5. შემდეგ 2 უკუღმა თვალი ერთად უნდა მოვხსოვოთ უკანა კედლიდან. ესე. 3 უკუღმა თვალი. 1 2 და 3 და 2 წაღმა თვალი. 1 2 განაპირა თვალი უკუღმათ მოგზოთ. ესეც მეათე რიგი. შემდეგ მე-11 რიგი. 2 უკუღმა, 1 2 13 წაღმა თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 2 უკუღმა 1 2 განაპირა თვალი უკუღმათ მოვხსოვოთ ეს. აი უკვე ამჩნევთ ხო, რომ ერთი ფოთოლი გამოისახა. მე-12 რიგი. მე-12 რიგი არის უკუღმა მხარე და ვხსოვთ სქემის მარცხენა მხრიდან. ორი წაღმა. 13 უკუღმა თვალი.
ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი, თერთმეტი, თორმეტი და ცამეტი. ორი წაღმართვალი, ერთი, ორი და გარეთვალი უკუნათ. მეცამეტე რიგი, წაღმა რიგი, ორი უკუღმატვალი, ერთი, ორი, ერთი წაღმა, ერთი ნამატი. ორი წაღმათვალი უნდა მოგზოთ ისე, რომ მარჯვნიდან მარცხნივ იყოს გადახრილი. ანუ აი ასე, უკანა კედლიდან მოგზოთ, გამოგზოთ წაღს და გამოვა ესე, მარჯვნიდან მარცხნივ გადახრილი ორი წაღმათვალი. შემდეგ გვქონთ 10 წაღმათვალს. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. ხომ? 10. შემდეგ გვქონთ 2 უკუღმათვალს. 1 2 და განაპირათვალი უკუღმათ. აი ესე, მოგვსოვით სულ 13 რიგი. მე-14 რიგი, უკუღმა მხარე. გვსოვთ სქემის მარცხენა მხრიდან. ორი წაღმა. 9 უკუღმათვალი, 9 უკუღმათვალი. 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, და 9. ორი უკუღმათვალი უკანა კედლიდან. უკანა კედლიდან ორი უკუღმათვალი გამოვიდა და გავიყვანოთ ძაფი. აი ესე. ორი უკუღმათვალი, 1, 2, ნამატი, ორი წაღმა და უკუღმათვალი. მოგვსოვეთ მე-14 რიგი. მე-15 რიგი. წაღმა მხარე. ორი უკუღმა, 1, 2. 1, 2, ორი წაღმა, ნამატი, ერთი წაღმა. ეხლა ორი წაღმა უნდა მოგვსოვოთ ისე, რომ მარჯვნიდან მარცხნივ იყოს გადახრილი. აი ესე. შემდეგ 8 წაღმათვალი, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8 და ორი უკუღმა, 1, 2 და გარეთვალი უკუღმა. მე-16 რიგი, უკუღმა მხარე. მე-16 რიგი, ისე უკუღმა მხარე და გვსოვთ სქემის მარცხენა მხრიდან. ორი წაღმა, 1, 2, 7 უკუღმათვალი, 1, 2, 3, 4, 5, 6 და 7. ორი უკუღმათვალი უნდა მოვხსოვოთ უკანა კედლიდან ერთად. აი ესე. მოგვსოვენ. 3 უკუღმა, 1, 2 და 3. ნამატი, 1 უკუღმა, 2 წაღმა, 1, 2, 3. მე-17 რიგი, წაღმა მხარე. 2 უკუღმათვალი, 3 წაღმა, 1, 2, 3. ნამატი, 2 წაღმა, 1, 2. ორ წაღმათვალს გვსოვთ ისე, რომ მარჯვნიდან მარცხნივ იყოს გადახრილი, ანუ ასე. შემდეგ 6 წაღმათვალი, 1, 2, 3, 4, 5 და 6. ორი უკუღმათვალი, 1 და 2, განაპირათვალი უკუღმათ. აი ეს. მოგვსოვეთ 17 რიგი. აი, ხედავთ, როგორ მეორე ფოთოლი დაიწყო.
შემდეგ მე-18 რიგი. გადავიტანთ პირველ თვალს. მე-18 რიგი არის უკუღმა მხარე და ვსოვთ სქემის მარცხენა მხრიდან. ორი წაღმა. ხუთი უკუღმა. 1 2 3 4 5 შემდეგ ვქსოვთ ორ უკუღმა თვალს უკანა კედლიდან. აი ასე. 4 უკუღმა თვალი 1 2 3 4. როგორც ხედავთ, თვლებს ძალიან ძალიან ურატყებით ვითვლი. იმიტომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ერთი თვალიც რომ აქვს, არ გამოვა აი ეს სასურველი ფიგურა, რაც გვინდა. რომ გამოვიდეს. შემდეგ ნამატი. ორი უკუღმა თვალი, 1 2 და ორი წაღმა, 1 2 და ბოლო თვალი უკუღმა მოიქსოვოს. შემდეგი რიგი, მე-19 რიგი. ორი უკუღმა თვალი, 1 2 4 წაღმა, 1 2 3 4 ნამატი, 3 წაღმა, 1 2 3 3 და ორი წაღმა თვალი მოგვსოვთ მარჯვნიდან მარცხნივ გადავხაროთ. აი ეს ერთად მოგვსოვეთ ორი წაღმა თვალი და შემდეგ 4 წაღმა თვალი 1 2 3 4 და ორი უკუღმა 1 2 და ბოლო თვალი უკუღმა. აი ესეთი რაღაცა გამოდის. მე-20 რიგი. მე-20 რიგი არის უკუღმა მხარე და გვწოვთ სქემის მარცხენა მხრიდან. ორი წაღმა, 3 უკუღმა, 4 უკუღმა, თვალი მოგვწოვთ უკანა კედლიდან. 5 უკუღმა თვალი, 1 2 3 4 და 5 ნამატი, 3 უკუღმა, 1 2 3 2 წაღმა, 1 2 და შემდეგ მეორდება პირველი რიგი. შესაბამისად, შემდეგ მეორდება აი ეს ფოთოლი. და ამას უკვე თვითონაც გააგრძელებთ სქემის მიხედვით. სულ ეს არის. ენახეთ, როგორი სილამაზე გამოდის. ესე. ულამაზესია, ნამდვილად. ასე რომ ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მოუახლოვდა. გთხოვთ გამოიჩინეთ მადლიერება და ვიდეოს ქვემოთ დააფიქსირეთ მოწონების ღილაკი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა არხმა იარსებოს. აგრეთვე გამოიწერეთ ჩემი არხი. მინდა გისურვოთ წარმატება. მომავალ შეხვედრამდე.